ხარჯებშიც გამოცხადდა კონკურსი საქართველოს კულტურული და ეთნიკური მრავალფეროვნება. ისე გამოვიდა, რომ თითქოს ადვილი იყო ერთი შეხედვით აი ამ კონკურსის ჩატარება, მაგრამ ყველამ ვერ დაძლია. მინდა გითხრათ, რომ თქვენ ძალიან კარგად გამოგივიდათ, ძალიან საინტერესო არის, რომ თვითონ ღონისძიებაში ჩართული არის თქვენი მეგობარი და მეგობრებული ეს რომას მოკლებული ბავშვები და მონაწილეობენ არა სიმღერებით, არამედ ეს ინტელექტუალური განხრით. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან სწორი მიიქნება. ძალიან საინტერესო არის არასამთავრობო ორგანიზაცია, ეს მე პირველად ნახე სამთავრობო ცენტრა, ძალიან მომეწონა, მაგრამ კიდევ უფრო საინტერესო იქნებოდა გაიცათ, რომ დავკითხოთ აი ამ ტოლერანტობას, რომ სომხურ ცეკვაში ქართველი და სომხებიც ეკავდნენ, ქართულ სიმღერაში სომხები და ქართველები მონაწილეობდნენ, ანუ ყველა ნომერი რომ ტოლერანტული იყოს. ძალიან მომეწონა სიმღერაში, როცა ორი სკოლის ბავშვები არიან ერთად ჩართულები, ხო? აი ყველა ნომერში რომ ხედავდეთ ტოლერანტობას, იქნებოდა ბევრად კარგი. ეხლა 41 სკოლა ყავს ჩართული ამ პროგრამაში, ანუ 41 სპეცსკოლა არსებობს საქართველოში და იმათი დასამეგობრებლად საჯარო სკოლებია 41. ჩვენ 41-ვე შეგვისრულა ეს ღონისძიება და სამ განსაკუთრებულს გადავცემთ მუსიკალურ ცენტრს. მე ძალიან გამიხარდება თუ კომისია გადაწყեց და თქვენ სკოლას მოენიჭება ეს პრიზი. ამის შემდეგ ჩვენ გვაქვს სათემო ღონისძიება 10-ში, ანუ თემში არსებული პრობლემა ერთად უნდა მოაგვარონ საჯარო სკოლამ და სპეცსკოლამ, ხო? ჩვენ გვინდა რომ ბავშვებმა ირთმონ პასუხისგებლობა ქვეყნის მშენებლობისას და თუნდაც ერთი პატარა პრობლემა რაც თემში არსებობს, თვითონ თავიანთი ადამიანური რესურსით გადაჭრა. აქაც აუცილებელია რომ სკოლას მოკლებული ბავშვები ჩართულები იყვნენ, აქ ირღვევა სტერეოტიპი, თუ აქამდე ჩვენ ჩუქნიდით სკოლას მოკლებული ბავშვებს კამპუსებს, ისინიც ვალდებულები არიან და თვითონაც ალბათ აი თვით შეგნების ამაღლებაც ხდება, თვით რეალიზებაც ხდება, როდესაც თუნდაც ერთ პატარა აგურს დადებენ ქვეყნის სასარგებლოდ და რაღაცას გააკეთებენ. თქვენ შეგიძლიათ პრეზენტაციაზე, რომელიც ჩატარდება სამინისტროში, ჩამოიტანოთ სტენდები თემში არსებული პრობლემის მოგვარებისას, როგორ იყვნენ ბავშვები ჩართულები, უფრო ესე იგი პრიორიტეტი მიენიჭება იმ სკოლებს, სადაც ჩართული იქნება სამთავრობო, არასამთავრობო სექტორი და ძალიან საინტერესოა თუ ეს არასამთავრობოც ჩართული იქნება სომხური ამ ღონისძიებაში, კარგი იქნება მშობლები თუ ჩაერთვებიან. და ყველანი ერთად გავაკეთებთ ერთ კონკრეტულ თუნდაც ძალიან მცირე მაგალითი გავიკეთებ შარშან, ორ მოამოავსეს, რომ სხვები არ ჩავარდნენ. ან ტალახიან ადგილზე ხრეში ჩაყარეს, რომ ბავშვებს და თემის წარმომადგენლებს ხელსაწყენები არ დაესვაროთ. ძალიან კარგი მაგალითი შემოგთავაზა ახლა ქუთაისმა, როდესაც მშობლები იცდიან გარეთ ცივად და ამ მშობლებისთვის სპეციალურად სკოლამ გამოყო პატარა ტერიტორია, სადაც დადეს სამაგიდო თამაშები, ნარდი, ჭადრაკი, მშობლები გაერთობიან, დადგეს ჩაიდანი, შეუძლიათ რომ აი სიცივის მაგირად გათმენ და ჩაიდარიო. ისიც კი მომეწონა ძალიან ინსტრუმენტით დაუდეს, ანუ სურვილი აქვს ერთად იღინებენ კიდე. ამით მე დამეგობრდები ამ მშობლები გაცვლიან ალბათ შთაბეჭდილებებს და სკოლა გადაიქცევა ყველა სკოლად, სადაც მშობელსაც შეუძლია ფინალიზება და დათმება ურთიერთობები. ეს მშობლების მოზიდვა, იცით რა შეასახმე, მართლა თვითმიზანი სხვა არ არის, რომ სასკოლო ღონისძიებებში ჩავთოთ. ბევრად უფრო მეგობრულები იქნებიან, იმიჯ გაამყარებენ მასწავლებლებისას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია დღეს მასწავლებლის იმიჯის შენარჩუნება. ძალიან კარგია, როცა უფრო მეტი მშობელი დაიწყებს კრებაზე სიარულს, ხო? თვითმიზანი ბევრად მეტია ამ პროგრამას, ძალიან ბევრი ესეთი შედეგები აქვს კარგი, ისე რომ ჩაერთეთ ეს პროგრამა არის განათლების სამინისტროსი და დიდი ბრიტანეთიდან ჩვენი თანაორგანიზატორი არის Children High Group-ი, ბატონი MJ არის განათლების დირექტორი, ჩვენ სტუმრად ყავს ხოლმე ქალბატონი და ბარონესა ეს ქალბატონი ემა ნიკოლსონი, რომელიც ძალიან მონდომებულია და
ქალბატონი იძახის, რომ პროგრამა ხორციელდება 5 ქვეყანაში, მაგრამ ყველაზე კარგად მუშაობს საქართველოში. ისე რომ ყველანაირი პრიზები გვაქვს, ახალისებები და იყავით ჩვენს პროგრამაში. ახლა მიკასით პოკადაცი ბატონენჯეის. Kamadjobat, hello, and Barazes. Madloba, thank you. Shnorakalutsion. Shatlav. Thank you very much indeed for organizing this wonderful presentation today. It's a great pleasure for me to be here at Public School number 1 today. And I want to thank everyone involved for all the work they've done today. And not just today, because I know very well that performances like this take a lot of practice and a lot of preparation over many weeks. So thank you to all the directors and the coordinators and the teachers. And to all the children in Public School number 1 and the boarding house, the boarding school, everyone involved. For producing such an entertaining and exciting performance today. Wonderful costumes and wonderful color, beautiful artwork here on the walls, wonderful music over here, fantastic singing from our choir over here, wonderful dancing over here. So many people involved together in a real community action. And a really great example of education and integration at the same time. So thank you all so much again for all that you are doing. And thank you in advance for all that you will do in the future. Didi Madlova. ძალიან ხარში გვიდგას ყველაფერში, თუ კი რაიმე აქტიურობა, თუ კი რაიმე ფაქტიურად რესურს ცენტრიდან შევიწყოთ. მოგესალმებით, პირველ რიგში მე მინდა მივესალმოთ მონაწილეებს ღონისძიებისა, აი ამ ახალგაზრდა ბავშვებს, რომლებმაც დღეს ეს ლამაზი დღე კიდევ უფრო გაგვილამაზეს და ერთ-ერთი დასამახსოვრებელი დღე გვაჩვენეს ჩვენს ცხოვრებაში. მინდა მოგესალმოთ მოწვეულ სტუმრებს, სკოლის პედაგოგებს, დირექციას და თბილისიდან და დიდი ბრიტანეთიდან ჩამომგზავრებულ სტუმარს. განსაკუთრებული მადლობა დღევანდელი დღისთვის. მე მინდა აღვნიშნო, რომ ახალციხე ყოველთვის იყო ტოლერანტული ქალაქი. ჩვენთან უძველესი დროიდან სხვადასხვა ერისა და ეროვნებების ხალხი ცხოვრობდა და ცხოვრობდა მეგობრულად, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ უნდა ვიმუშაოთ მოსწავლეებთან იმისათვის, რომ ბავშვები ერთმანეთს დაუდგნენ გვერდში, გაიზიარონ ერთმანეთის კულტურა, რადგან კულტურის
გაზიარება სხვადასხვა ერისა და ეროვნებისა ხელს უწყობს მათ პიროვნებებად ჩამოყალიბებას და ჩვენი სახელმწიფოს მიზანი სწორედ ეს არის, რომ ჩვენ ვიყოთ 21 საუკუნის ახალგაზრდა, რომლის უმთავრესი თვისება იქნება მისი ტოლერანტობა და შემწყნარებლობა ნებისმიერი ერის, ეროვნების თუ რელიგიის მიმართ. ძალიან დიდი ტრადიციებისაა სკოლა, სადაც ჩვენ ვიმყოფებით პირველი საჯარო სკოლა, ასევე დიდი ტრადიციებისაა ახალციხის საჯარო სკოლა, რომლის მოსწავლეებიც აქ სტუმრად არიან და მესამე საჯარო სკოლა, სომეხი მოსწავლეები, სადაც სწავლობენ ჩვენი ბავშვები, მაგრამ თუ ჩვენ არ შევუწყეთ ხელი მათ და მეგობრებას, რა თქმა უნდა, მათი გაერთიანება და სამოქალაქო საზოგადოებად ჩამოყალიბება გაწდება. ამ პროგრამაში, ამ პროექტში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის განათლების სამინისტროს, ნამდვილად კარგად შერჩეული, კარგად დანახული პროექტია, კარგად დაგეგმილი მონაცემები, აქტივობები, ასე რომ განსაკუთრებული მადლობა თქვენ იმ მთელი რიგი მონაცემებისა, იმ მთელი რიგი ვიზიტებისა, რომელიც განახორციელებთ არა მარტო ჩვენთან, არამედ მთელი საქართველოს მასშტაბით, რომ აი ეს მშვენიერი ღონისძიება მიტანილი იქნეს ადგილზე, რაიონებში, რეგიონებში და საქართველოს თავისი სიტყვა თქვას ტოლერანტობის აი ამ ძალიან დიდ და რთული პრობლემის ვიტყოდი პრობლემის გადაწყვეტაში, რადგან ჩვენ და სამწუხაროდ ჯერ კიდევ არის ომები და სხვადასხვა ინციდენტები მსოფლიოს მასშტაბით იმის გამო, რომ მათ ტოლერანტობა არ არის ისე, როგორც უნდა იყოს. დიდი მადლობა ყველას. ბოლოს მინდა ყველას დიდი მადლობა უგახსენოთ ამ ღონისძიების ორგანიზატორებს, თვითონ აი ამ პროექტის ორგანიზატორებს. მე ხლა როცა მახსოვს გასულ წელს, როცა ჩაერთო ჩვენი სკოლა, აი ნამდვილად ორიგინალური იდეა იყო, რომ აი ასეთ ბავშვებს სპეციალიზირებული სკოლის მოსწავლეებს, ესე იგი თვითონაც შეეძლოთ სარგებლობის მოტანა თემისათვის. თავიდან ცოტა რაღაც გვეუცხოვა ეს, იმიტომ ჩვენ მიჩვეულები ვართ მხოლოდ დახმარებას, მხოლოდ რაღაც ესეთ ვიზიტებს და ნამდვილად გაამართლა, მე შემიძლია ვთქვა, უკვე იმ ბავშვებისთვის ჩვენი სკოლა მეორე მშობლიურ სკოლა იქცა. უამრავ ღონისძიებაში არიან ჩართული და თქვენ სწორად აღნიშნეთ ქალბატონო ლელა, ინტელექტუალური კუთხითაც, ინტელექტუალურ თამაშებში ეს ბავშვები იყვნენ ჩართული, ჩვეულებრივად აბსოლუტურად სრულფასოვნად გრძნობენ ისინი, აი თქვენ შეხედავთ ფეხბურთის წრეზე დადიან, აი სკოლამ გაუკეთეთ ის საჩუქარი, რომ ის ბავშვები უფასოდ აქ ფასიანი წრებობს, მაგრამ ის ბავშვები დადიან, თამაშობენ, ხიარულ სტარტებში მიიღეს მონაწილეობა და რაც მთავარია, აი ახლა დაგეგმილი გვაქვს 10 დეკემბრისთვის, მართლაც აი ესეთი ღონისძიება, ამ ბავშვებს უვითარდებათ ესეთი მოქალაქეობრივი აქტიურობის შეგრძნება. და ისინი უკვე გაითავისეს მათ, რომ მოხალისეობრივი საქმიანობა აუცილებელია ნებისმიერ მოქალაქისთვის. აი დიდი მადლობა ამ ღონისძიებებისთვის, ამ პროექტებისთვის, აი ჩვენი სკოლა აქტიურად ვართ ყველანაირ პროექტებში ჩართულები და რომ არა თქვენგან ეს ინიციატივები მარტო ჩვენ ვერ მივიღებთ ასეთ კონკურსებში მონაწილეობას. სამინისტროს აი მე მინდა სპონსორებს, აი დონორ ქვეყნებს ყველას მადლობა გადაუხადო, რადგან ისინი მხარში გვიდგანან და აი ახლა ჩვენი სკოლიდანაც 6 მოსწავლე გავიდა უკვე ფლექსის მესამე ტურში და ისეთი აქტოვანებულები არიან ამ დარბაზსაც უთხოვთ ხოლმე მათ პირველად ჩატარდა ახალციხეში სხვათა შორის ფლექსის ტური. აი მანამ ფაქტი და ის არ გონდა ხოლმე და უკვე დაუწყეთ ჩვენი სკოლა ამისთვის და იმედია ეს ტრადიციაც გაგრძელდება და აი იმ ქვეყნების მხრიდანაც რომ არის ასეთი ყურადღება, დიდი მადლობა ყველას. რომ აი რაღაც ერთიანი მთლიანი მშვიდობიანი მსოფლიოსთვის ვიღვაწოთ და ვიშრომოთ ყველა. დიდი მადლობა. უმრავლესი მადლობა. შევეცდებით პროგრამაში მუშაობა აქტიურად გავაგრძელოთ. ჩავთავთ, რა თქმა უნდა და ჩაიგებეთ ძალიან დიდად აღტომანებულები აღმოჩნდნენ აი ჩვენი სომეხი მეგობრები, რომლებიც დღეს მონაწილეობდნენ ჩვენ ღონისძიებაში. ასევე დიდი სურვილია მშობლებსაც, რამოდენიმე მშობელი უკვე ისე აქტიურად ჩაერთო, რომ აი პირადად მივანდობ ხოლმე ყველა საქმეს, თავი კოორდინატორი აღარ მგონია. შორენა, მასწავლებლები და მინო ნადირა და სხვები და სხვა ძალიან აქტიურობენ. ბავშვებს ასევე მინდა თქვა და აღნიშნო, რომ აღარ
აქვთ ის კომპლექსი, რომელიც აქამდე ჰქონდათ. ჩვენ ჩავატარეთ კიდევ რამოდენიმე ღონისძიება და თავიდან თითქოს რაღაც ბარიერი არსებობდა ბავშვებს შორის. თითქოს რაღაცა გაუცხოებულები იყვნენ ერთმანეთთან, მაგრამ დღესდღეობით მე თვითონაც მიჭირდა ბავშვებთან ურთიერთობა. ვფიქრობდი იმას, რომ თითქოს რაღაც ეწყინება ჩემ და შეიძლება შენიშვნა ან რაღაც. დღესდღეობით ეს უკვე აღარ არსებობს. შემიძლია ისე ვესაუბრო, როგორც ჩემს თანატოლებს, როგორც ჩემს მეგობრებს, როგორც ჩემს საკუთარ შვილებს ყველას. დიდი მადლობა მინდა ბავშვებო გადაგიხადოთ ყველას ამ ღონისძიებაში მონაწილეობისთვის. იმედია დანარჩენებიც აქ ჩვენი მოხალისეების სხვა წევრებიც არიან, რომლებმაც დღესდღეობით ვერ მიიღეს მონაწილეობა, მაგრამ შემდგომში მიიღებენ მონაწილეობას ასეთ ღონისძიებებში. მადლობა მშობლებს, მასწავლებლებს, ვინც ჩართულებით ბრძანდებით ამ პროექტში. უმეტესი მადლობა განათლების და მეცნიერების სამინისტროს, დიდი ბრიტანეთის წარმომადგენლებს და ყველას. იმედია შემდგომში უკეთეს ღონისძიებებს. ერთი სერტიფიკატი. ვარენია.